საღამომშვიდობის საჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. არჩევანი ორ თაყვანისმცემელზე. და მაგალითად თქვენ ცხოვრებაში არის ორი პიროვნება, ორი მამაკაცი. რომლის მხრიდანაც გრძნობთ რაღაცა გრძნობას, ხო? რაღაც ყურადღებას, გრძნობას, სიყვარულს. არდა ორივე კარგია, ორივე მისაღებია თქვენთვის. არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ. და მოდით აბა ვნახოთ, კითხოთ ტაროს, თუ რომ თაყვანისმცემელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. ამოვარჩიოთ ჯერ სიგნიფიკატორი. სიგნიფიკატორი ეს არის შემკითხველი. ანუ თქვენ უნდა ამოგარჩიოთ და თქვენს მიმართებაში ორი მამაკაცი. მაგალითად თქვენ რომელი უნდა იყოთ? ახლა ესეც შეიძლება. Ну, იყოს ეს. იყოს ეს. აი, ვითომ ეს ხართ თქვენ? შეკითხვები იქნება ასეთი. მისი გრძნობები. ჯერ ერთი თაყვანისმცემლის, ხო? აქეთკენ იყოს ის ერთი, აქეთკენ იყოს მეორე. მისი გრძნობები. პირველი თაყვანისმცემლის გრძნობები, ანუ ეს. ასევე მისი გრძნობები, ეს უკვე მეორე თაყვანისმცემელი. თქვენი გრძნობები პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. და მესამე პერსპექტივა ამ ურთიერთობის პირველ თაყვანისმცემელთან და პერსპექტივა ურთიერთობის პერსპექტივა მეორე თაყვანისმცემელთან. აი ესე. აბა ვნახოთ მისი გრძნობები, რომელიც ეხება პირველ თაყვანისმცემელს. გრძნობები თქვენს მიმართ. ესე იგი ტარო იშლება ასეთ თემაზე, რომ ვარკვევთ, რომელ თაყვანისმცემელზე გააკეთოთ არჩევანი. პირველ თაყვანისმცემელი. პირველ თაყვანისმცემელი ჩემო კარგო, არ ცდილობს თქვენთან ურთიერთობას, თუმცა გაგვირდებათ. რაღაცა კონფლიქტური ადამიანია, ცოტა ხელშეწაწყობი, ცოტა ისეთი ხასიათი აქვს, რომ აი ხასიათები უნდა გაუსწორო. მოდით ვნახოთ აბა მეორე თაყვანისმცემელი როგორია. მეორე თაყვანისმცემლის მიმართ გაქვთ გრძნობა. ამ ადამიანსაც მოსწონხართ თქვენ. არის აქ პერსპექტივა
ურთიერთობის გაგრძელების. ახლა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა. თქვენი გრძნობები, თქვენი გრძნობები პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. ახლა ვნახოთ ახლა თქვენ რას ფიქრობთ. პირველი თაყვანისმცემელი, როგორც ვთქვით, აი ზამთარში არ ფიქრობს უფრო გაგვირდებათ. აბა ვნახოთ თქვენ როგორი გრძნობა გაქვთ, გრძნობები გაქვთ, აი ამის მიმართ, რომელიც გაგვირდებათ და ну, май замайц арактиуропс. Апа внахот თქვენი გრძნობები ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ, ამ პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. სხვადასხვა აი ამ პირველი თაყვანისმცემლის მიმართ დგახართ ძალიან კონფლიქტურად. შეიძლება კონფლიქტი ქონდათ თქვენ და იცით რა უკვე შორიდან აგვერდებით. რაღაც აი ესეთი უკვე დამრთხალი, უკვე დისტანცია გაქვთ უკვე ამ პიროვნებასთან. აბა ახლა ვნახოთ მეორე თაყვანისმცემელთან როგორი გრძნობები გაქვთ. მეორე თაყვანისმცემელზე, აბა როგორ ფიქრობთ, რას ფიქრობთ? მეორე თაყვანისმცემლის მიმართ გამოჩნდა, ესე იგი, როგორც მეორე თაყვანისმცემლის მხრიდან, ასევე თქვენი მხრიდანაც გამოჩნდა გრძნობები და უფრო მეტი პოზიტივი, ვიდრე აქეთკენ პირველ თაყვანისმცემელთან. ეხლა მესამე შეკითხვა. მესამე პერსპექტივა პირველ თაყვანისმცემელთან, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა პირველ თაყვანისმცემელთან. პირველ თაყვანისმცემელთან გამორიცხულია პერსპექტივა არ არის საერთოდ, აი ამოვიდა აი ეს ურთიერთობის დასრულება და მეორე თაყვანისმცემელთან ნახოთ აბა რა ამოვიდა. მინდა გაჩვენოთ მეორე თაყვანისმცემელთან შემოკარგო რა ამოვიდა, ნახეთ. შეყვარებულები, თქვენი ჰარმონიულად დგომა ურთიერთობაში, დიდი სიხარული, აი ესე. აქ უკვე ნათელია თუ რომელ თაყვანისმცემელზე უნდა გააკეთოთ თქვენ არჩევანი. რა თქმა უნდა მეორეზე. პირველთან არაფერი არ გამოდის, პერსპექტივა არ არის, დაძაბული სიტუაცია, კონფლიქტური სიტუაცია. მეორესთან არის სტაბილური ურთიერთობა, განვითარებადი ურთიერთობა, ტრანსფორმაციას უგანიცდის აი ესეთი ურთიერთობა, მხიარულება, ჰარმონია, თქვენც გადასარევად გრძნობთ თავს, აი რა თქმა უნდა მეორეზე. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ამ კარტს სიგნიფიკატორს ენამებებას ამ სიტყვაზე. სიგნიფიკატორს დავტოვებ. აი ესე. მეორე ვარიანტი, საუბრობთ ასეთ თემაზე, არჩევანი ორ თაყვანისმცემელზე. ანუ რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რას გირჩევთ, რომელ თაყვანისმცემელზე გააკეთოთ არჩევანი. ტაროს გაშლა ეხებათ იმ ქალბატონებს, რომელთა ცხოვრებაშიც არის ორი თაყვანისმცემელი. და ქალბატონს ვერ გაუკეთებია არჩევანი. ვერც ერთზე, ვერც მეორეზე. თუმცა ორივე მისაღებია მისთვის. აბა ვნახოთ, რას ეტყვის ტარო, რას ურჩევს ტარო, აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, რას ურჩევს ტარო ამ ქალბატონებს. მეორე ვარიანტია. პირველი, მისი გრძნობები, ანუ პირველი თაყვანისმცემლის გრძნობები, პირველი თაყვანისმცემლის გრძნობები. მეორე თაყვანისმცემლის გრძნობები. შეიძლება მეორე ვარიანტი. თქვენი გრძნობები პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენი გრძნობები პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. ანუ შემდეგ პერსპექტივა ურთიერთობის პირველ თაყვანისმცემელთან, ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა პირველ თაყვანისმცემელთან და ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა მეორე თაყვანისმცემელთან. აბა ვნახოთ რას გვეტყვის ტარო. ეს პირველი შეკითხვა, მისი გრძნობები.
მისი გრძნობები. აქ გამოვიდა მამაკაცი, რომელიც უფრო საყვარლის სტატუსით თუ გამოადგება ქალბატონს. აბა ვნახოთ ახლა მეორე თაყვანისმცემლის გრძნობები. მეორე თაყვანისმცემლის გრძნობები. მეორე თაყვანისმცემლის გრძნობები არის ძალიან ღრმა, ძალიან ძლიერი თქვენს მიმართ, დარდობს და უნდა რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. კარგით. შემდეგი შეკითხვა. თქვენი გრძნობები პირველ თაყვანისმცემლის მიმართ. ვნახოთ. თქვენი გრძნობები პირველ თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენ თუმცა ქონდათ ლტოლვა აი ამ პირველ თაყვანისმცემლის მიმართ და დიდი გულის ტკივილი და ეხლაც გაქვთ შემორჩენილი გაქვთ ეხლაც გრძნობა. შემორჩენილი გაქვთ ნამდვილად გრძნობა მის მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ როგორია. თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. ისეთ რა არის მეორე თაყვანისმცემელი თქვენთვის მისაღებია კი როგორ არა, მაგრამ აი პირველისკენ რომ გაქვთ ლტოლვა, ისეთი მეორესკენ არა გაქვთ. მესამე შეკითხვა, პერსპექტივა ამ ურთიერთობის პირველ თაყვანისმცემელთან. პირველ თაყვანისმცემელთან ურთიერთობის პერსპექტივა. პირველ თაყვანისმცემელთან ურთიერთობის პერსპექტივა დასრულებულია. ძალიან ტკივნეულად. იცით რა არის? არა, დასრულებული არ არის, მაგრამ გაჩერებულია. აი გინდათ რომ ისე აღდგეს ეს ურთიერთობა. აი ძალიან გინდათ. ძალიან თქვენი შეიძლება ითქვას თქვენი სურვილი, იმიტომ რომ აი ამ პიროვნებასთან, რომელიც აი სულ დასაწყისში რომ გითხარით, რომ ეს პიროვნება, ეს მამაკაცი გამოდგება უფრო საყვარლის სტატუსით თქვენს ცხოვრებაში, გესმით და როგორც მეუღლე, როგორც აი დაოჯახება და პერსპექტივა დაოჯახების არა. არ არც იოცნებოთ რო იტყვიან. მაგრამ აი ფიზიკურად მოგწონთ და რა ვიცი, ება მოგწონთ, ტოლვა გაქვთ ამ მამაკაცის მიმართ და გინდათ რომ ისევ აღადგინოთ ეს ურთიერთობა. ეხლა ვნახოთ მეორე თაყვანისმცემლის მიმართ პერსპექტივა თუ არის აბა ამ ურთიერთობის. მეორე თაყვანისმცემლის. აი მეორე თაყვანისმცემელი. ეხლა ნახეთ რა მოხდა, რა გამოჩნდა. მეორე თაყვანისმცემელი შეიძლება იყოს თავს იკლავს, აი ისე უყარხარ, ისეთი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. მაგრამ ეს ისეთი რაღაცაა, რომ აი რო იტყვენ, ძალიან შეიძლება უხეში რა ქვია იმას. სიტყვა დამეკარგა. მოკლედ, თქვენ არ გინდათ ეს ურთიერთობა, ხო? შეძლეულ ხორცო ძაღლიც არ ეკარება. აი ძალიან ისე მაპატიეთ, მაგრამ აი ზუსტად ამ სიტუაციაშია ეს ნათქვამი ამ სიტუაციის მიმართ. ადამიანიკ თავაზობთ უზარმაზარ სიყვარულს, გესმით? და თქვენ ამაზე უარს ამბობთ. და აქეთკენ კი პირველ თაყვანისმცემელთან თქვენ თავაზობთ სიყვარულს, მაგრამ იმას არ უნდიხართ. ხედავთ როგორ არის მოწყობილი? ძალიან ცუდად, ძალიან. ან როს აი ეს პიროვნება, ეს მეორე თაყვანისმცემელი უფრო კარგი მეუღლე იქნება, უფრო ბედნიერი ოჯახი გექნებათ ვიდრე ამასთან. ამასთან ოჯახი გამორიცხულია. ამასთან გაქვთ თქვენ მხოლოდ ხორციელი ფიზიკური ლტოლვა, მეტი არაფერი. ხო, აი თქვენი გადასაწყვეტია, ჩემო კარგო. ეს იყო მეორე ვარიანტი. თან გამოიწერეთ ტაროს არხი. რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე მოიწონეთ და ლაიქეთ ვიდეო. ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც აუცილებელია, როგორც აი შემკითხველისთვის და ტაროსთვისაც აუცილებელია, რომ უფრო კარგად იმუშაოს. შემდეგ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. არჩევანი ორ თაყვანისმცემელზე. ხო, არჩევანი ორ თაყვანისმცემელზე. მესამე ვარიანტი. პირველი თაყვანისმცემლის გრძნობები.
მეორე თაყვანისმცემლის გრძნობები. შემდეგ თქვენი გრძნობები პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. Ანუ ხვდებით ხო, რასაც ვაკეთებ, ესე იგი თქვენ ცხოვრებაში არის ორი თაყვანისმცემელი და ერთზე დაცვლით ტაროს კარტს და მეორეზე ცალკე. ესე იგი მეორე შეკითხვა, თქვენი გრძნობები პირველ თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. და მესამე პერსპექტივა, ურთიერთობის პერსპექტივა პირველ თაყვანისმცემელთან. ურთიერთობის პერსპექტივა პირველ თაყვანისმცემელთან. ურთიერთობის პერსპექტივა მეორე თაყვანისმცემელთან. აბა ნახოთ რა პასუხი აქვს აროს. პირველი თაყვანისმცემლის გრძნობები თქვენს მიმართ. დარდობს, ფიქრობს, რაღაცა დაკარგული ურთიერთობის გამო, ენანებით ძალიან ამპიროვნებას, ძალიან. ეხლა ვნახოთ მეორე თაყვანისმცემლის ფიქრები. მეორე თაყვანისმცემლის ფიქრები. მეორე თაყვანისმცემლის ფიქრები არის ასეთი, ზურგშექცევით დგას თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ, მაგრამ აი ახლა მე მაინტერესებს, პირველი თაყვანისმცემელზე გადავდივარ ახლა და თქვენი გრძნობები მაინტერესებს პირველი თაყვანისმცემლის მიმართ. პირველი თაყვანისმცემლის მიმართ თქვენი გრძნობები. თქვენ ხართ ძალიან გულგატეხილი, ძალიან გული გატკინათ, რაღაც ემოციები ჩანს აქ. იმედგაცრუება ჩანს პირველ თაყვანისმცემელთან. აბა ვნახოთ მეორე თაყვანისმცემელი რა შვება, რომ მე ზურგშექცევით დგას. თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. თქვენი გრძნობები, აი აქ გამოჩნდა თქვენი გრძნობები მეორე თაყვანისმცემლის მიმართ. აქაც ამ ვარიანტში ისევე როგორც წინა ვარიანტში გაქვთ გრძნობები იმ მამაკაცისკენ, იმ თაყვანისმცემელისკენ, რომელმაც ზურგი შეგაქციათ თქვენ. წინა ვარიანტშიც ესე იყო. შემდეგ პერსპექტივა ურთიერთობის პირველ თაყვანისმცემელთან. ნახოთ აბა ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არის. პირველ თაყვანისმცემელთან ურთიერთობის პერსპექტივა არის დაბალი. მაგრამ მაინც არის, იცით რა, აქ ურევია ქალბატონი, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას. შემდეგ მეორე თაყვანისმცემელთან აბა თუ არის პერსპექტივა ურთიერთობის. მეორე თაყვანისმცემელთან. მეორე თაყვანისმცემელთან რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა გაქვთ. ცალ-ცალკე აღებული, თქვენ ორივე ძალიან კარგად ჩანხართ. მცირე კონფლიქტი ჩანს. კონფლიქტი. და აი ამის თაობაზე თქვენი ნერვიულობა. შეიძლება რაღაცა პერიოდი ზურგით შეგაქციოთ. მოდით აბა შევეკითხოთ ისევ ტაროს. ეს დასასრულია. მოდით აბა პირველ ვარიანტსაც დავუსვათ ეს შეკითხვა და მეორე ვარიანტი, ისაა პირველ თაყვანისმცემელსაც დავუსვათ ეს შეკითხვა და მეორე თაყვანისმცემელსაც აბა ნახოთ. ეს დასასრულია, ურთიერთობის დასასრულია. როგორ ხედავს ტარო ურთიერთობის ეს დასასრულია, აბა ნახოთ როგორ ხედავს ტარო პირველ თაყვანისმცემელთან. პირველ თაყვანისმცემელთან ურთიერთობა დასრულებულია. თქვენი ცრემლები ჩანს, გულის ტკივილი ჩანს პირველთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მეორესთან დაკავშირებით ეს ურთიერთობის დასასრულია. იცით რა არის, რომ გითხრათ, რომ აი
ორივე გადასარევი ვარიანტია მეთქი მოგატყუებთ, იმიტომ რომ არც ერთი არ არის პერსპექტიული. მომგესმით, არც ერთი არ არის პერსპექტიული. ორივე არის რაღაცა დროებითი. და თქვენ ჩანხართ ორივე ვარიანტში მარტო და იმედ გაცრუებული. ორივე არის როიტყვიან დროის დაკარგვა. ხო, ეს იყო მესამე ვარიანტი, ჩემოკარგებო. აი ასეთი იყო დაროს გაშლა სამ ვარიანტად და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, არჩევანი ორ თაყვანისმცემელზე. იმედია დაგეხმარათ ტარო, რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი არის თქვენი. მინდა გისურვოთ სწორი არჩევანის გაკეთება, სულის სიმშვიდე, ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთისმფარველობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშვით აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე დაალაიქეთ ვიდეო. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან და აუცილებელიც არის თქვენთვისაც და ტაროსთვისაც. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც შეიძლება გამოგადგეთ თუ პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ. 599577 343. ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში მოხდება ჩართვა, ჩვენი ჩართვა, ჩემი და თქვენი. თქვენ დასვათ შეკითხვებს წაროსთან და მიიღებთ ინფორმაციებს. ზოგჯერ ისეთ ინფორმაციას, რომელზედაც წარმოდგენაც არ გაქვთ და უნდა იცოდეთ. აი ესეთი ინფორმაციებიც მოდის წაროდან. ასე რომ, ჩემო კარგებო, დასრულდა დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. მომავალ შეხვედრამდე.